Energie Investis generaluri directoris cabinetshi dilidan gamomtsieblebi mushaoben. Genomalazonia gushin dghis pirvel saatze prokuraturashi dakitvaze daibares da daakaves. Procuratoris mier gavrtselebuli ofitsialuri informatsiit, Malazonia ეჭვმიტანილია განსაკუთრებით დიდი ოდენობით გადასახადების დამალვაში, უკანონო სამეწარმეო საქმიანობაში, თაღლითობასა და ხელმძღვანელობის უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებაში. გავრცელებული ინფორმაციით საუბარია 70 მილიონ ლარზე. Malazonias advokati ambobs, rom dakavebuli ეჭვმიტანილია მხოლოდ უკანონო სამეწარმეო საქმიანობისთვის და ის ამდრომდე დუმილის უფლებას იყენებს. Გამოძიების ამ ეტაპზე დუმილის უფლებას იყენებს, ჩვენება არ მიუწია. Da, გამოძიების შემდგომ ეტაპზე, შევისწავლით რა საქმის გარემოებებს, ფაქტობრივ გარემოებებს, გადავწყვეტ პროკურატურასთან თანამშრომლობის საკითხებსაც. Energie Investi Rustavis Azotis Karhnis Plobelia Karhnis Teritorias Telitris Ganmalobashi Samartal Damtsvelebia Kontroleben. Kompaniis sazogadoebastan urtiertobis samsakhulis uprosi ambobs rom aprilshi karkhaneshi sagadesakhado samsakhuri shevida tuntsa dargvebebis shesakheb mistvis tsnobili araperi qopila. Misive informatsiit samartal damtsvelebma dakitkhvaze dges Malazonias moadgile Koba Dimitrishvilits saiqvanis. Karkhana mushaobs savsea politsiit prokuraturit Araperi არ ვიცით, საგადასახადო იყო, გარე აუდიტი იყო, მშვიდი პროცესი იყო აბსოლუტურად. Ჩვენ ამაზე არანაირი დაძაბული რეაქცია არ ქონია ნამდვილად და უცებ. Კიდევ ვინმე თუ არის დაკავებული? Თეთრა დაკავებული არ ვიცი ამას ესე ქვია თუ არა, მე მგონი დაკითხვაზეა ბატონი კობა დიმიტრიშვილი მოადგილე. Არც ის ვიცი რომ დააკავეს. Კეთილი წარმინახია. Armenia. Ხელმძღვანელის დაკავების მიზეზებზე საუბარი უჭირთ Energie Investis თანამშრომლებს. Კომენტარს არც კომპანიის რუსი ხელმძღვანელები აკეთებენ. Geno Malazonia Abuladzis 22 ნომერში ცხოვრობს, თუმცა დღეს აქ კარს მთელი დღის განმავლობაში არავინ აღებდა. Მისი დაკავების შესახებ არაფერი იცოდნენ მეზობლებმაც. Თელობანს უყარდა ისეთი პიროვნება. Magazie ცუდი არც ერთ მეზობელს არავის არა თუმცა. Თუ დაკავებულია ეგეც არ ვიცოდი. Ჩვენ გავიგეს ტელევიზიიდან. Am დროისთვის უცნობია Energie Investis directoris moadgilis Koba Dimitrishvilis adgilsamqopeli. Geno Malazonia ki advokatis informatsiit moduli shenobashi gadaiqvanis bralis tsaqenebis vada mas khval dghis meore nakhevarshi ezureba.